დავით კენჭაძე, ბიზნეს კონსულტანტი და ტრენერია. ჩვენთან დილო მშვიდობისა, მადლობა რომ გამონახეთ და მოხვედით. უპირველესად მაყურებელს შევახსენებ ჩვენი სტუდიის ნომერს 2:40:39:39 თუ გაყიდვების ბიზნესი და წარმატება ამ საქმეში თქვენთვის საინტერესოა შეგიძლიათ დარეკოთ და ჩვენს ნომერს დაუსვათ პირდაპირ ეთერში შეკითხვა. დავით, რა არის თქვენი მთავარი რჩევა იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც სურთ რომ მომსახურება ან რამე პროდუქტი გაყიდონ? პირველში სიტუაცია გვეუბნება იმაში რომ თავარი არის ამ ადამიანს უბრალოდ უნდა უდეს ეს. Mhm. Реально, დღევანდელ ბაზარზე სიტუაცია, პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ გაყიდვებში ადამიანები მუშაობენ, იმიტომ რომ სხვა გამოსავლები არიან და არა იმიტომ რომ უნდათ ეს. და სხვანაირად რო შეხედოთ, ეს არის ძალიან საინტერესო პროფესია. და სხვა შეიძლება ისეთ პროფესია, სადაც შესაძლებელია ძალიან სწრაფად კარიერის გაკეთება და მაღალი ფინანსური შემოსავლის მიღება. პირველი რაც არის, ეს არის მონდომება, რომელიც ანუ მიიღოს გადაწყვეტილება ადამიანმა, რომ მე ნამდვილად ვარ გაყიდვების სპეციალისტი. სხვა შეიძლება ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა დღესდღეობით საქართველოში, იმიტომ რომ ადამიანები არ აღიარებენ რა პროფესიის არიან, უყურებენ ხოლმე დიპლომში რაც წერია იმას. თუმცა ამას ამ შემთხვევაში გაყიდვებს არავინ არ ჩაუწერთ. ეს უბრალოდ ისეთი მომენტია, რომელიც უნდა მიიღოთ ადამიანმა გადაწყვეტილება რომ გაყიდვებში და დაიწყოს ესე ვთქვათ განვითარება ამ მიმართულებით. როგორ შეიძლება ეს მიდგომა შეიცვალოს, რომ დამოკიდებულება რომ გაყიდვების ბიზნესში მუშაობა მაინც პოპულარული არ არის და ცუდია ძალიან სუბუქად რო ვთქვათ. ასე უდგებია ყოველ შემთხვევაში. ანუ არა პოპულარულია ეს პროფესია და რაზე შეიძლება მიუთითებდეს, ანუ შეიძლება თუ არა კავშირში იყოს საზოგადოების მენტალობასთან, ვთქვათ ასეთი მიდგომა ამ პროფესიის მიმართ. რა თქმა უნდა, არის კავშირში, თუმცა მხოლოდ ვთქვათ საზოგადოების დამსახურება არ არის ეს, რეალურად კომპანიებმა თავის ხრივ გარკვეული შეცდომები დაუშვეს თავის დროზე, როდესაც ჩამოყალიბდა საქართველოში წლების წინ ეს ინსტიტუტი, იმიტომ რომ დამოკიდებულება გაყიდვების მენეჯერების, აგენტების მიმართ იყო ძალიან არასწორი. თუმცა სხვანაირად რო შევხედოთ, გაყიდვების აგენტი არის მთავარი ლოკომოტივი კომპანიისთვის და თუ გაყიდვების აგენტი მენეჯერი ეს გო ძალიან კარგად მუშაობს, კარგად ასრულებს მასზე დაკისრებულ ფუნქციებს, შესაბამისად სხვა ნებისმიერ რითამდეობის პირს იმ კომპანიაში შეუძლია ეს თქო წყნარად იყოს, სტაბილურად იყოს, იცოდეს რომ ყველაფერი კარგად იქნება და ეს თქო გარანტირებული შემოსავალი იქნება ამ თვალსაზრისით. პირველ შეკითხვას რო დაუბრუნდეთ, ისე რჩევები რა არის? სურვილი არსებობს უნდა ადამიანს რომ მუშაობდეს გაყიდვების ბიზნესში. რა არის მთავარი რჩევები, როგორ უნდა მომართო საკუთარი თავი ისე რომ ეს გაყიდვები წარმატებული და შემოსავლიანი იყოს მისთვის? კი ბატონო, პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის პიროვნული თვისებები. რამდენიც ნესტელ შეიძლება გასაკვირად შეღერდეს ეს ყველაფერი, მაგრამ პიროვნული თვისებები არის აბსოლუტურად ყველაზე მნიშვნელოვანი გაყიდვების მენეჯერის შემთხვევაში, იმიტომ რომ მას სჭირდება აბსოლუტურად სხვანაირი მიდგომა. მაგალითად, ერთ-ერთი ნომერი 1 თვისება არის ენთუზიაზმი. ანუ უნდა ქონდეს მიდგომა, უნდა იცოდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წავიდეს და 100 კლიენტს შეხვდეს, და ვერაფერი ვერ გაყიდია, ვერ გაყიდოს, 101 იქნება აუცილებლად ისეთი, რომელთანაც ის მიაღწევს ეს ქო წარმატებას. პიროვნულ თვისებებზე მუშაობა ზოგადად არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა ასეთ ტიპის ადამიანებისთვის, თუმცა ასე ვთქვათ, პატარა გადახურვას გავაკეთებ და ყველა სხვა პროფესიისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. და მეორე, ეს არის მას შემდეგ, როდესაც შენ ჩამოყალიბდები როგორც სერიოზული პიროვნება, მონდომებული პიროვნება, მიზანდასახული პიროვნება მიაღწევ წარმატებას გაყიდვებში, შემდეგ უკვე გადადიხარ უშუალოდ გაყიდვების ხელოვნებაზე, გაყიდვების ხრიკების სწავლაზე. თუ რა როგორ რანაირად უნდა გააკეთო იმისათვის რომ თან გაყიდო შენი პროდუქტი და თან კლიენტი იყოს შენი ყვაყოფილი, ლოიალური და კიდე აქეთ დაგირეკოს ან მოვიდეს ისო შენს ობიექტზე და ასე მადლობა რომ მომყიდა ეს პროდუქტი. ხშირად ქვეყნდება ხოლმე სხვადასხვა ვაკანსია კონსულტანტის პოზიციაზე და ვაწყდებით ხოლმე შემდეგ მოთხოვნებს რომ მოდელის გარეგნობის სფერო, თვალება, ქერათმიანი და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რა უფრო მნიშვნელოვანია რეალურად კონსულტანტის ვიზუალური მხარე თუ მომსახურების ხარისხი, მისი მომსახურების ხარისხი? კონსულტანცია რომ კარგად ეკვეოდეს იმ პროდუქტში, რასაც ყიდის. ანუ შეიძლება თუ არა იყოს ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა აუცილებლად ის რომ იყოს მოდელის გარეგნობის. ხო, საინტერესო ის არის, ჩვეულებრივ კომპეტენციაზე არავინ მიუთითებს, რა თქვა, რამეში ერკვეოდეს კონკრეტულად, ხო, რაღაც ერთი მიმართულების პროდუქციაში. მნიშვნელოვანი ის უფრო რაც ხაზგასმულია ჩვეულებრივ. ანუ არის შეხვედრა ზოგადად ესე კარგად უნდა გამიიყურებოდეს. დიახ, როგორ არის ისეთ, ზოგადად პროდუქტი რო იცოდეს ადამიანმა, არ არის აუცილებელი, როდესაც მიდის გასაუბრებაზე ან სამსახურში მუშაობის დასაწყებად, იმიტომ რომ ამ ყველაფერს იქ ისწავლის. რაც შეეხება გარეგნობას, გარეგნობა საკმაოდ მნიშვნელოვანი არის.
იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომელიც უნდა გაყიდო კლიენტთან ურთიერთობის თვალსაზრისით, ეს არის შენი საკუთარი თავი, ანუ სამ რაღაცას ყიდი: შენ კომპანიას, შენს თავს და შენს პროდუქტს. ამ შემთხვევაში შენ თავის გასაყიდად, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი არის, როდესაც გაქვს გამორჩეული ვიზუალი, თუნდაც მოდელის გარდა. ამიტომ მოიზიდო ერთგვარად მომხმარებლებს. კი, ანუ აი სამი რაღაცა უნდა გაყიდო, როდესაც მიდიხარ კლიენტთან და აი ერთ-ერთის გაყიდვა ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო მარტივია. ანუ ასაკიც იყიდება, ასაკის გაყიდვა შეიძლება, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ამ ვაკანსიებში ასაკიც არის მთავარი მოთხოვნა, რომ 30 წლამდე უნდა იყოს ეს გოგო, რომელიც ძალიან კარგად გამოიყენებს. კი, ანუ ეს არის ძირითადად გაჩნია რა პროდუქციას ყიდი და ვისთან მუშაობ. ვაი, მაგალითად თუ ყიდი, რა ვიცი, სამედიცინო ტექნიკას 30 წლის ასაკში შეიძლება პირიქით გაგიჭirdes და უფრო კარგი იქნება თუ იქნება 50 წლის და მაშინ მიხვალ ესეთი ეს თქო რთული პროდუქციის გასაყიდად, მაგრამ კონსულტანტი რო ხარ, ნუ ჯობია რომ ახალგაზრდა იყო, იმიტომ რომ რო შევხედოთ ჩვენ ტენდენციას, რაც არის საზღვარგარეთ, ახალგაზრდები მუშაობენ უფრო მეტად ეს თქო კონსულტანტებად, ხოლო უფრო გამოცდილი ასაკის ადამიანები, უფრო დიდი ასაკის ადამიანები უფრო მაღალი ეს თქო მოცულობის გაყიდვებში არიან, იმიტომ რომ არ ვიცი, კორპორატიულ გაყიდვებში არიან, ან არ ვიცი, რაღაც ისეთ უფრო ძვირადღირებულ ბრენდებში ან ასე შემდეგ რა. დავით, აი ჩვენ გქონდა სიუჟეტი ესეთ თემაზე, კონსულტანტების მიერ ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომები. თქვენ როგორ ფიქრობთ და მოგვიყევით, ან ქართულ რეალობაში რა შეცდომებს უშვებენ ყველაზე ხშირად კონსულტანტები? რომელიც სასწრაფოდ უნდა გამოსცადოს. კი, ანუ პირველ რიგში თქვენ სახელი ახსენეთ, კონსულტანტი. ეს არის ერთ-ერთი მთავარი შეცდომა, იმიტომ რომ კონსულტანტები კონსულტანტებად არ თვლიან საკუთარ თავს, ისინი საკუთარ თავს თვლიან სეილსმენად და უშვებენ ერთ-ერთ ყველაზე მთავარ შეცდომას. იდეან არა იმიტომ რომ კლიენტს უნდა, არამედ თვითონ რო გასაყიდი, იმიტომ მოვალეობის მოხდის. მოვალეობის არ, გეგმის შესრულების მიზნით უფრო სწორედ, მისათვის რო შესაბამის, ხო, რა თქმა უნდა, მოვალეობა არის. ანუ პრობლემა მაგაში მდგომარეობს, რომ ძალით ხდება ამ შემთხვევაში ამ ყველაფრის განხორციელება, მიყიდვა. მაგრამ აი სეილსმენები, რომელიც საკუთარ თავს მიიჩნევენ კონსულტანტებად, ისინი არ ცდილობენ რომ პირდაპირ მიყიდონ, ისინი ცდილობენ რომ კარგი კონსულტაცია გაუწიონ salesman clients, ხო, რა თქმა უნდა, ირიბად, იმიტომ რომ რეალურად ყველა გაყიდვებში ვარ ჩართული, მიუხედავად იმისა თუ რა პოზიციაზე მუშაობთ, ყოველთვის გაყიდვებში ვართ, როგორც მინიმუმ ჩვენ იდეებს ყიდით ყოველდღიურად. აქედან გამომდინარე არის რა, რომ თუ შეხარ კონსულტანტი, ანუ თუ იქცევი როგორც კონსულტანტი, არ ცდილობ რომ მიყიდო პროდუქტი კლიენტს, ამ შემთხვევაში ის უფრო მეტად ყიდულობს მას. თუ ამ მეთოდოლოგიას ეს თქვა ძალიან სწორედ იყენებ. რაც შეეხება მაგალითად მაღაზიებში დაშვებულ შეცდომებს, რომელზეც ეს სიუჟეტიდან გამომდინარე ვისაუბრებთ, ეს არის ურთიერთობაში შესვლის ეტაპი, რომელიც არის ყველაზე პრობლემური, იმიტომ რომ სწორედ ამ ეტაპზე უშვებენ ყველაზე დიდ შეცდომებს ქართველი კონსულტანტები, იმიტომ რომ დაკვებიან კუჩში, როდესაც შედიხარ მაღაზიაში. რაც შეიძლება დისკომფორტს კი ქონდეს. ხო, შემაწუხებელია პროფილაცა მუდმივად. დიახ, არა, იმისათვის რომ ეს ისწავლო, როგორ უნდა გააკეთო, არის საჭირო პრობლემებით ნახევარი წიგნის წაკითხვა. ერთი წიგნის საკითხოს არ არის, იმისათვის საჭირო ნახევარი წიგნში იქნება, სადაც პირველ 30 გვერდში იქნება მაღაზია საუბარი, თუ როგორ უნდა დაიწყო და ჩამოაყალიბო ეს თქო ურთიერთობა ესეთ ადამიანთან, რომელიც შემოდის მაღაზიაში. მეთემოთეს მაღაზიაში ბევრი ადამიანი შემოდის, იმიტომ რომ უბრალოდ დაათვალიეროს პროდუქცია და არა იმიტომ რომ იყიდოს ეს. ანუ არის ხოლმე შემთხვევები, როცა ეხა რაზეც საუბრობდით, რა კონსულტანტების მომსახურების ხარესხი არ გვაკმაყოფილებს ხოლმე ხშირად და ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, ხშირად თუ არა, ნუ ყოველ შემთხვევაში არის შემთხვევები, როცა ისინი არც გვიღიმიან და არც გვესალმებიან ხოლმე, ეს მეორე უკიდურესობა. ანუ რაზე შეიძლება მიუთითებდეს ასეთი დამოკიდებულება, მათი ასეთი დამოკიდებულება მომხმარებლის მიმართ? ანუ ისე მე მგონი ისევ არასერიოზული მიდგომის. ხო, იქამდე მივდივართ ალბათ, ხო, ისევ არასერიოზული. მენეჯმენტის პრობლემაზე. მეუთითებს პირველ რიგში. თუ კომპანიის მენეჯმენტი არის ნორმალური, მას შეუძლია განსაზღვროს თუ როგორ უნდა მოიქცეს მისი თანამშრომელი და დააწესოს ერთგვარი დაუწერელი წესები თუ დააწერელი, რომელსაც უნდა დაემორჩილოს ყველა თანამშრომელი. დიახ, ან წესი პრინციპში მარტივი არის. თუ შენი თანამშრომელი რაღაცას ვერ აკეთებს, რეალურად შენი ბრალია. ანუ შენ როგორც ხელმძღვანელმა უნდა უზრუნველყო ყველაფერი, ეს თქო ისე ეტაპობრივად, რომ ეს ადამიანი განვითარდეს, მიიღოს შესაბამისი შედეგები და საბოლოო ჯამში უკვე კლიენტთან ურთიერთობის თვალსაზრისით ეს ყველაფერი გამოვლინდეს
ასე მაღალ დონეზე, მაღალ სერვისში, რომელიც მე უკვე რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულად კონვერტირდება მაღალ გაყიდვებში. დავით, არიან კლიენტები ძალიან უხასიათოები და ძალიან პრეტენზიულები. და თან გვაქვს ეს რაღაცა ძვალთაძველი ფრაზა, რომ კლიენტი ყოველთვის მართალია. ეს ფრაზა, ეს ემოციონულობათ უნდა მივიღოთ, ყოველთვის მართალია კლიენტი. აა, სხვა შეშ მაგასთან დაკავშირებით არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო გამოთქმა, რომ კლიენტის სიმართლესთან დაკავშირებით არსებობს ორი წესი. ანუ პირველი წესი არის ესეთი, რომ კლიენტი ყოველთვის მართალია და მეორე წესი, თუ კლიენტი არ არის მართალი, მაშინ გაიხსენეთ წესი ნომერი 1. კლიენტი ყოველთვის მართალია. აა, აქედან გამომდინარე, კლიენტი მართლა ყოველთვის მართალი არის, შესაბამისად მიდგომა კომპანიის და სეილსმენის მხრიდან აუცილებლად ესეთი უნდა იყოს ყველა შემთხვევაში. მე მახსოვს ერთი кейსი ამერიკულ სამართალში არსებობს, როცა ქალმა კატა დაბანა სარეცხ მანქანაში და ეს კატა სამწუხაროდ გარდაიცვალა. მე უჩივლა სარეცხ მანქანების წარმოებულ კომპანიას, იმიტომ რომ არ იყო ხო, არსად ეწერა რომ კატის დაბანა არ შეიძლება სარეცხ მანქანაში. ანუ ამ შემთხვევაშიც და მართალი აღმოჩნდა ეს კლიენტი. ეს იმათი გამონდებლობა, ესე ვთქვათ, აძლევს მაგის შესაძლებლობას, რომელიც ძალიან პრეტენზიული კლიენტები როცა არიან, რომლებიც შეიძლება ხშირ შემთხვევაში სრულად უმიზეზოდ რაღაც სხვადასხვა რაღაცებს ეთხოვენ, მაგ შემთხვევაში უნდა მიუყვეთ ბოლომდე, რომ რაღაც ჩვენი პროფესიონალიზმი გამოვავლინოთ. აუცილებლად, იმიტომ რომ განაწყენებული კლიენტი, მოდი ეს გავყოთ. განაწყენებული და გაგიჟებული კლიენტი, ხო? ანუ განაწყენებული კლიენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ის მოაბრუნო. და ხშირ შემთხვევაში მობრუნებული ესეთი კლიენტი არის გაცილებით უფრო ძვირადღირებული, იმიტომ რომ ის რამდენ ადამიანს მოუყვება, რომ როგორ მაწყენინე სამოთო, მაგრამ მე როგორ შემოატრიალეს ეს ყველაფერი. ანუ ეს სიტუაციის შემოტრიალება, გასაღები ამ ასეთ კლიენტებთან აუცილებლად თქვენ რჩევები ამ შემთხვევაში რა იქნება? დიახ, აუცილებლად, ანუ შეიძლება მისე არც გარკვეულ დათმობაზე წახვიდე. ანუ ეს პრინციპი არის კომპანიის, ანუ პრინციპი თუ გაქვს კომპანიის, რომ ყველა არის მართალი და თუ უბრალოდ კლიენტი ყოველთვის არის მართალი და შენ დაუშვას გარკვეული შეცდომა მასთან ურთიერთობის დროს, შენ დაგქონდეს პრინციპი, რომ მე ვზარალობ ამ თანხას იმისათვის, რომ ეს კლიენტი იყოს კმაყოფილი. ეს არის ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება არის ის, რომ კლიენტი შეიძლება იყოს უბრალოდ გაგიჟებული, რომელიც იქცევა რაღაც არაადეკვატურად. თუმცა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის, რომ მიიღოთ, ну, კომპანია მიიღოს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება, როგორ უნდა მოექცეს. ჩემი რჩევა არის, რომ ასეთ კლიენტსაც ბოლომდე უნდა გადაყვე. ცალსახად, რატო? იცით, იმიტომ რომ ეს არნიშნავს იმას, რომ ეს კლიენტი ყოველთვის ასეთია. ეს არის რაღაცა მოცემულობა, როდესაც კლიენტი ესე იქცევა. თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ თუ ის მოვა მეორე დღეს, ის ანალოგიურად ესეთივე იქნება, ან კიდე ერთ კვირის მერე და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ჩვეულებრივი კლიენტი, რომელიც არის უბრალოდ გაღიზიანებული რაღაცა კონკრეტული მიზეზის გამო, შეიძლება სულაც არ იყოს კომპანია დამნაშავე, თუმცა კლიენტი ყოველთვის მართალი არის. როგორც კი დაუშვებ, ანუ მენეჯმენტის გადმოსახედიდან, როგორც კი დაუშვებ იმის ეს თქო შესაძლებლობას, რომ თანამშრომლებს მისცე უფლება თქვან, რომ კლიენტი არ არის მართალი, თანამშრომლები დაიწყებენ მაშინვე იმის ძიებას, რომ ვინ არ არის მართალი, აბა მიზეზები რო ჩამოთვალოს და ასე შემდეგ. ანუ რაც აბოლოჯემში სურათ აისახება საერთო საქმეზე, ბუნებრივია. დავით, საუბრის ბოლოს აი ძალიან მოკლედ რომ გითხრათ კონკრეტული მესიჯები და რჩევები იმ ადამიანებს, რომლებსაც სურთ რომ სხვადასხვა პროდუქტით მომსახურება გაყიდონ და გახდნენ წარმატებული გაყიდვების სპეციალისტები. აა, კი ბატონო, ანუ პირველ რიგში იმუშავეთ საკუთარ თავზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გამოიმუშავეთ სეილსმენისთვის კარგი თვისებები, საჭირო თვისებები. მეორე არის რა, რომ სკრიპტის გარეშე, ანუ გაყიდვების სცენარის გარეშე არასდროს არ იმუშავოთ კლიენტთან. მესამე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ნდობის მოპოვება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თავი იგზეთ როგორც კონსულტანტად კლიენტთან, გამოიყენეთ 70-30-ის წესი, ანუ 70% მთელი დროის მოусმინეთ კლიენტს და მხოლოდ 30 ელაპარაკეთ. გააკეთეთ სწორი ეფექტური პრეზენტაცია, გამოიყენეთ დახურების მეთოდები. იყავეთ კლიენტ ეს დახურების მეთოდი რას ნიშნავს? აი მაგალითად, ბარათით გადაიხდით თუ ნაღდიფულით. აა. და როდესაც ჩვენ კლიენტი არ გეკითხება, ის უკაც რაღაც კონსულტანტი არ გეკითხება, რომ შეიძენთ აჰა. არ გეთქლოს ეს რაღაცა. სულ პირდაპირ ირიბ, ეს თქო, მომინიშნებას გადადეთ. ეს ნამდვილად უნდა იყიდოთ. ხო, ეს არის ალტერნატიული გარიგების მეთოდი, ეს თქო, არის ბევრი საინტერესო მეთოდები, ლეკვის მეთოდი და ნუ ასე შემდეგ კიდე. ლეკვის მეთოდი და ლეკვის მეთოდი არის ეს ბრაიან ტრეისის მეთოდოლოგია არის. ანუ საუბარი საიდან დაიწყო, რომ ლეკვების გამყიდველი ყიდი და ლეკს და შესაძლოა მოვიდა ერთ-ერთი ოჯახი, რომელსაც ვერ გადაეწყვეტა იყიდა თუ არა.
გაატანა რამდენიმე დღით, ეს თქვა ლეკვი, მიყიდა იმ პირობით, რომ მე შეეძლო მას დაებრუნებინა. მაგრამ ეს ხრიკი იყო ისთვის, რომ შაბათკვირა იყო ზუსტად. წაიღეთ, მოსინჯეთ, თუ მოგეწონება თუ არა. ეს ხოჭო ძალიან ისეთი მეთოდი არის, კარგი მეთოდია, რომელიც რაღაც სხვანაირი გამოყენებაც შეიძლება, უბრალოდ ადგედა რაღაც აჩქო ადამიანს უსასყიდლოდ, მაგრამ რა თქმა უნდა, ადამიანი ას გარკვეულ ვალდებულებას იგზნოს მე შენს მიერ და ნუ ასე შემდეგ ძალიან ძალიან ბევრი ესეთ ხრიკები არის, ხო, და ვერ დავამთავრე ზოგან წინააღმდეგობების დაძლევა, იმიტომ რომ კლიენტს ყოველთვის აქვს წინააღმდეგობები, აქვს ზედმეტი შეკითხვები, რომ ეს რატომ ესე, ის რატომ ისა, ის შენ კონკურენტებს რო ესეა, აი ეს განმოდების პირობა ასეთი არის და ყოველთვის რაღაცაზე ეს თქო ჭედავს. აა შემდეგ იყო როგორც სეილსმენი, უნდა იყოს ბოლომდე მზად იმისათვის, რომ დაამარცხო მისი წინააღმდეგობა და ისეთი პასუხი გასცე, რომელიც აი ქვას რო გახეთქავს ესე პასუხი, რომ მას მეორეჯერ შეკითხვა აღარ გაუჩნდეს ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და კარგი რჩევებისთვის. დავით კენჭაძე ბიზნეს კონსულტანტი და ტრენერი იყო ჩვენი სტუმარი.